Ეს არის ძალადობის გამოყენება პოლიტიკური თუ რელიგიური მიზნების მისაღწევად. Მისი მთავარი მიზანი შიშის დანერგვაა. Ტერორისტული აქტი მიმართულია იმ ადამიანების წინააღმდეგ, ვისაც ტერორისტების პოლიტიკურ პოზიციასთან როგორც წესი საერთო არაფერი აქვთ. Well, there was always terrorism, assassination. Მკვლელობის მიზნით ტერორიზმი ყოველთვის არსებობდა, მაგრამ დღეს მან სახე შეიცვალა და ის ომისა და ბრძოლის ფორმას იღებს. Terorismi არ ცნობს არანაირ კანონს ან შეზღუდვას. Არანაირ აკრძალვას არ ექვემდებარება და ტერორიზმის პირობებში არასდროს იცი მტრისგან რას უნდა ელოდო. თუ კი სიტყვაზე განვიხილავთ ტერორი და შიში, როდის გამოჩნდა პოლიტიკურ ძალაუფლებისთვის ბრძოლაში ან სასურველი მიზნების მიღწევაში როგორც მეთოდი შეიძლება კაცობრიობის დასაწყისამდე ჩავიდეთ საერთოდ. Ალბათ იმ პერიოდიდან უნდა დავიწყოთ ათვლა ისტორიის, როდესაც ტერორი როგორც პოლიტიკური ტერმინი ჩნდება და არა მაშინ, როდესაც ვთქვათ ძალადობა და დაშინება ზოგადად არის მეთოდი ან მართვის ან რაღაც სასურველი მიზნის მიღწევის. Თუ ამ მიდგომას შევარჩევთ ტერორიზმის ისტორიის საწყის წერტილად, მაშინ გამოდის, რომ მივდივართ 19 საუკუნის რუსეთში, სადაც ჩამოყალიბდა ორგანიზაცია სახალხო ანგარიშწორება, შეიძლება ასე ვთარგმნოთ, ნაროდნაია расправа, ესე ერქვა, რომელიც მიზნად ისახავდა მნიშვნელოვანი ფიგურების მკვლელობას ან ისეთი ძალადობრივი აქტების განხორციელებას, რომელიც გამოიწვევდა რუსულ საზოგადოებაში, რუსეთის იმპერიის საზოგადოებაში, რომლის ნაწილიც მაშინ საქართველოც იყო, გაუცხოებას მეფის რუსეთის სახელმწიფოსგან. Îmi ideea bizgând romesat se sahem cu atare. Anușe să bem să tam perioadă cu cam ei cu ata terorism este amen droga gage batua se vede cu ata terorism este rogos politicul ideologie romelis mi martul ei mi scenro sapuzoli gamu atsalo să gamu utharos arsebul politicul cesrix șemaș potebeli maștabis zaladobis așoapit. Თანამედროვე ტერორიზმი განვითარებული სახელმწიფოებით საზრდოობს. როდესაც საქართველოს მონღოლები შემოისმნენ და თბილისი დაიპყრეს, მაშინ ქართველები ბრძოლის ფორმატ ტერორს ვერ გამოიყენებდნენ, რადგან იმ დროს არ არსებობდა მედია, ინტერნეტი, სამხედრო მარაგი. ტერორიზმი კი დაშინების საშუალებაა და მასობრივ გავრცელებას საჭიროებს. ამიტომ ძველ დროში უბრალოდ შეუძლებელი იქნებოდა მსგავსი დანაშაულის ჩადენა. Მაგრამ თანამედროვე სახელმწიფო, რომელსაც სხვადასხვა ინსტიტუტები გააჩნია ღია დიდი ტერორისტებისთვის. It doesn't mean that they're necessarily. Ცნობილია, რომ ტერორისტული აქტი რელიგიური მოტივით ხდება.
უბრალოდ ადამიანთა გარკვეული ჯგუფი რელიგიის სახელით იბრძვის და ამ ნიშას არიან ამოფარებულები. უფრო გამართლებულია აზრი, რომ ისინი დამოუკიდებლობისთვის იბრძვიან. რელიგიასთან კავშირი ტერორისტულ საქმეებს, ტერორიზმს, როგორც თუნდაც იდეოლოგიას, როგორც ეს ჩამოყალიბა, ვთქვა ფანონი თავის დროს. არავითარ შემთხვევაში რაიმე კუთვნილებასთან უშუალო კავშირი არ აქვს. ეს არის აუცილებლად წარმოსადგენი, როგორც გარკვეული მარგინალური ინტერესების ან პოლიტიკური პოზიციების დამკვიდრებისთვის ბრძოლა ძალადობრივი მეთოდებით. Most terrorist acts are not actually. მიუხედავად იმისა, რომ დღესდღეობით ტერორისტული აქტების უმეტესობა არა სახელმწიფო ინსტიტუტების წინააღმდეგ, არამედ ჩვეულებრივი ადამიანების წინააღმდეგ ხორციელდება. ეს წარმოუდგენლად უმომბელი და მკაცრი საქციელია. A ruthless and cruel form of human behavior. თუკი ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ დღესდღეობით ტერორიზმის ხერხი არის დაუცველი ადამიანი, ყოველთვის ასე იყო, იმიტომ რომ შეუძლებელია მოაწყო ძალადობრივი აქტი, რომლის ხერხი მხოლოდ ის იქნება, კონკრეტული ადამიანი იქნება. ახლა პოლიტიკური მკვლელობა კიდე სხვა რამეა. სულ უახლოეს წარსულში ჩვენს მეზობელ სომხეთში ყველაზე დემონსტრაციული პოლიტიკური მკვლელობები ვიხილეთ, როდესაც პარლამენტში შეიჭრა ექსტრემისტი ნაციონალისტების ჯგუფი და პარლამენტის წევრები დახვრიტეს პირდაპირ ეთერში, პირდაპირ ეთერში დახვრიტეს. ვთქვათ, ეს იყო საჩვენებელი პოლიტიკური მკვლელობა, რომლის მსხვერპლი მათ შორის არის, ვთქვათ, სომეხი ერი. იმიტომ რომ ეს არის დიდი ტრავმა, რომელიც მიიღო საზოგადოება და უკავშირდება იმას, რომ პოლიტიკური მეთოდებით პრობლემების მოგვარება აღმოჩნდა, რომ არ არის შესაძლებელი იმ პირობებში, როდესაც არიან ადამიანები, რომელსაც მიაჩნიათ, რომ ყველაფერი მხოლოდ თავისებურად უნდა, მათებურად უნდა იყოს უკაცრავად. Not to make exceptions to moral პოლიტიკოსების არასწორი ქმედებები ხშირად ხდება შემდგომში ტერორისტული აქტების მიზეზი. მაგალითად, პუტინის შემთხვევაში. ის უკრაინის წინააღმდეგ სანქციებს ატარებს, საერთაშორისო ორგანიზაციების აზრს არ ითვალისწინებს. ზუსტად ასეთ პოლიტიკურ სიტუაციებში ღვივდება ტერორიზმი. პრეცედენტები ქმნიან პრაქტიკას, რომლიდანაც ადამიანები ეჩვევიან, როგორ შეიძლება პრობლემების გადაწყვეტა და როგორ შეიძლება მიზნების მიღწევა. ამიტომ არის, რომ თქვა, დემოკრატიის პოტენციალი გადაჭრას დავები და უალტერნატივობა იმის, რომ დემოკრატია უფრო ხანგრძლივადიან პერსპექტივაში, რა თქმა უნდა, ხო? იმიტომ რომ ტერაქტები ხდება 2001 წლის 11 სექტემბერს, ჩვენ ნახეთ რა მოხდა ამერიკის შეერთებულ შტატებში, რად დაუჭდა ეს ტერორისტული აქტი არამხოლოდ ამერიკის შეერთებულ შტატებს, არამედ მთელ მსოფლიოს. რეალურად შეიცვალა მსოფლიოში ძალთა ბალანსი იმის შემდეგ და დღეს გრძელდება ეს პროცესი კიდე და ის გამოიწვია ერთმა ტერორისტულმა აქტმა, მაგრამ იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებში შესაძლებელი არის იქიდან გამომდინარე, რა სისტემაც არსებობს დავების გადაჭრის, უკიდურესი ტიპის პოლიტიკური მოთხოვნები, ინტერესებიც კი აისახოს პოლიტიკურ სისტემაში. თუ არსებობს არხები, რომელშიც ადამიანებს შეუძლიათ მონაწილეობა. ელემენტარულად შეიძლება ქუჩაში გამოთქვა პროტესტი რაღაცის მიმართ. მაგალითად, როდესაც იყო მცდელობა ზუსტად 11 სექტემბრის ტერაქტის შემდეგ გაემკაცრებინათ კანონმდებლობა და ბუშის ადმინისტრაციამ ინიცირება გაუკეთა კანონპროექტს, რომლის მიხედვითაც შეიძლებოდა სასამართლო ნებართვის გარეშე ადამიანების მოსმენა. და ბევრი სხვა რესტრიქციული ზომა იყო კიდე ამაში ჩადებული ამ კანონპროექტში. ამერიკის მოქალაქეებს ჰქონდათ იმის უნარი, რომ მისურვნა სასამართლოში გაესაჩივრებინათ და ეს ნორმები სასამართლოს ეცნო ანტიკონსტიტუციურად. ამიტომ თქვა, ამერიკის მოქალაქეს არ მოუწევდა ამ ნორმების წინააღმდეგ ბრძოლა ექსტრემისტული მეთოდებით და კიდე უარესი თქვა ტერორისტული მეთოდებით, ხო? I suppose people in ტერორისტები ნიუ-იორკის სავაჭრო ცენტრს და პენტაგონს დაესხნენ თავს. ჩრდილოეთ ოსეთში ბესლანში სკოლაში შეიჭრნენ და ამ ფაქტებმა ჩვენზე ძალიან იმოქმედა. მაგრამ არის ისეთი ადგილები, როგორიც არის მაგალითად პაკისტანი. იქ ხომ ყოველ კვირას ხდება ტერაქტი. ასობით ადამიანი ყოველ დღე იღუპება და სამწუხარო ჩვენ ამ მოვლენას უკვე დიდი ხანია შევეგუოთ. კაცობრიობის ერთ-ერთი ყველაზე საშიში მოვლენა ომია. ომი ნარკოტიკია, რომელიც შეჩევას იწვევს. ჩვენი საუკუნის უმართავ ომს კი ტერორიზმი წარმოადგენს. მოვლენა, რომელიც
ქართველშიც დაზარალებული მხოლოდ უდანაშაულო მსხვერპლია.